30 წლის განმავლობაში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ჯანსაღი ქალაქების მოძრაობა ეხმარება წევრ სახელმწიფოებს უფრო ჯანსაღი ურბანული დასახლებების შექმნაში, შემდეგი აქტივობებით: ეკომეგობრულ ტრანსპორტში ინვესტირებით, ენერგოეფექტური შენობების ხელშეწყობით, ჰაერის ხარისხის მონიტორინგით და ველობილიკების და საფეხმავლო ბილიკების გაფართოებით, რეკრეაციული და მწვანე ზონების შექმნით, აქტიური ტრანსპორტირების ხელშეწყობით და CO2-ის ემისიების შემცირებით. ჯანსაღ საკვებზე ხელმისაწვდომობით. ერთად ჯანსაღი მომავლისთვის.